ამწუთებში თბილისის მთავარ სამმართველოში კუდისა და სოდის მაღალჩინოსნების დაკითხვა მიმდინარეობს. იქ ჩემი კოლეგა გიორგი ფუტკარაძე იმყოფება და დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გიორგი, გაკეთდა თუ არა კომენტარები დაკითხვის დაწყებამდე? დიახტორნიკე, თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში ამ წუთებში კუდის ყოფილ ხელმძღვანელს ლევან ქარდავას ბრალს ოფიციალურად წაუყენებენ. ადგზენ ყოფილიყო მისი ადვოკატი და ადვოკატის განცხადებით ქარდავას ბრალი ედება ორ ეპიზოდში, კერძოდ თანამდებობრივი უფლებამოსილების გადაჭარბება და გატაცების ეპიზოდში. ამასთან ლევან ქარდავა შეგახსენებთ, რომ არის თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილის მეგის ქარდავას ძმა, კიდევ ერთი მაღალჩინოსანი ვაჟალილუაშვილია, რომელსაც ასევე სხვალ საღამოს წაუყენებენ, მას უკანონო მოსმენებში ედება ბრალი. დებას ეკნება საბურძაში დაზუსტებული ამ შემთხვევაში გამოძიების ხდან შესაბამისად იმის ამიხედ ჩამოყალიბდებით ჩვენების მიცემ არ მიცემასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. რას რამე ხაში დავყედა? ეს ყველაფერი უნდა გაირკვეს ხვალი ნერდი და საღმოს ის ნახევრა. ახლა უყენებენ ბრალს და მუხლები სავარაუდოდ იქნება თავისუფლების უკანონო დაყოთა და სამსახურებრივი პრემოსების გადამეტება. თავის ეპიზოდზე არის საუბარი? და არა, არ აღიარებს, მაგრამ რაც აქვს. ანუ რომელ ეპიზოდებზე საუბრობთ? ეს სურმავასთვის თავისუფლების უკანონო დაყოთის ეპიზოდთან დაკავშირებით იქნება, ალბათ სავარაუდოდ ეს ბრალი. ეხა ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ კუდის კიდევ ერთ მაღალჩინოსანს ვასილ ჯამალაშვილს წაუყენებენ ბრალს. ჯამალაშვილს ასევე ბრალად ედება უკანონო მოსმენები. არც ერთი დაკავებული ჩინოსანი ბრალს არ აღიარებს. უკვე ჩვენ შემდეგ საინფორმაციო გამოშვებებში შეგვიძლია შემოგთავაზოთ დაწვლებით კონკრეტულად რა მუხლები წაუყენებენ ამ ადამიანებს ბრალდებას. მადლობა გიორგი, მთავარ სამმართველოსთან ჩემი კოლეგა გიორგი ფუტკარაძე მუშაობს.